შევასწოროთ ეს ფართობი ორივე, მარჯვენაც და მარცხენაც და ეხლა მიმდინარეობს დატკეპილა. ხო და აი ეს ფართობი, ნუ აქ ადგა ერთი სპინდლერი, ეხლა განახებთ. აი ეს არის ერთი სპინდლერი აქ გვიდგას. ხო, მეორე იქით გვედგა თუ აქ მოკლედ რაღაც ფიგურა აქ, ნუ ფართობი შეცვლილია რა, იმიტომ რომ აქ წესით უნდა ყოფილიყო 160 კვადრატი და ეხლა არის 135 და იქ სპინდლერსაც იქით მოუწევია რაღაცეები გადაუწევიათ, გადმოუწევიათ, ეტყობა თვითონ აგე იქ თუ ხედავთ რა და ეხლა ეს სპინდლერი არ არის მან საჭირო და უნდა გადმოვიტანოთ ამ კუთხეში რა. იმიტომ რომ იმ კუთხეშიც აქვს და ამ კუთხეშიც და კარგად თანაბრად მოწმობს.